ვაჟა-ფშაველა, სტუმარ-მასპინძელი. კითხულობს გივი ჩუგუაშვილი. იდეის ავტორი ეკატერინე ხვედელიძე. პროექტის ხელმძღვანელი ნინელი ჭანკვეტაძე. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი ბაკუ ხვიჩია. პროექტი განხორციელდა საქველმოქმედო ფონდ ქართუს თანადგომით. ღამის წყდიაში ჩაფლული გამტკნარებულის სახით მოსჩანს ქისტეთის მიდამო სალიკლდეების ტახტით. ბნელს ხევზე მოხებს მდინარე გულამღვრეული ჯავრით. გადმოხრილი ყვნენ მთანიცა ხელფირს იბანდნენ წყალზედ. ბევრი მომკვდარა მათ მკერდზე, სისხლს ვერ იხდენენ თავზედ. ძმის მკვლელი სისხლის ზღურია, კაცი რამ მოდის გზაზედ. გზას ვამბობ თორემ რა გზა, ვიწრო ბილიკი კლდეზედ. სავალად მეტად ძნელია, ფეხს ძლივს საცილებს ფეხზედ. გაღმაშავს ქისტის სოფელი, არწივის ბუდესავით. სამოარის საცქერლად დიაცის უბესავით. სოფლის თავს ძინავს შავს ნისლსა დაფიქრებულის სახით. ყურს უგდებს არემარესა გულ აღობს სანახავით. სტუმარი ცოტა ხანისა ხვალს სხვაგან წავა აქით. წავა გადივლის გორებსა, ქედებსა ყინულიანსა, აბნელებს უხილავად ქმნის ქვეყანას ხილულიანს. თუ მონადირე სატირებს გზა დაკარგულსა კლდეშია, ალაღებს მგელსა და ქურთსა მუაროლთ სიბნელეში. ზევიდან ვიღაც უცნობმა კლდის ლოდიკად მოაქვა. გზაურმა შაქედა პირახმე, წინ უდგას მაღალი გორა. ყურს უგდებს, ცოტა ხანს შემდეგ მოესმა ქვიშის ჩხრიალი. გზავრი სიათას იმარჯვებს მტერი არ იყოს დიალი. შესქერის გაფაცისებით ფეხზე შემდგარი სტოპით ხედავს, რომ მოალაჯუნებს კაცი ორ კაპის ჯოგით. შავი რამ მოსთრავს პირთა უკვე ქვიშა ქანავდა იმით. არას ამბობდა უცნობი სიტყვა არ მოსდის პირით. უფრჩყვინავს სალტა თოფისა ვით წვიმის ცვარი დილით. ვინ ხარ? რა სულიერი ხარ? რა სიარები ამ დროსა? ვინ გინდა? მონადირე ვარ. კაც შენ ვერ ხედავ სანდოს. რაობით სანდო არა ვარ, სიტყვას რა დამბობ ცდარეს? ვითომ რომ დავხეტია ლო შენებ რამ კლდიან ხარეს? მეც მონადირე გახლავარ, დღეს კი ვეხედე უბრალოდ. წესია მონადირისა, ხომ აის დარჩი უაროდ. ესე ცვალია ძმობილო, ძლივს ხა დავათლებ ფეხებს. სულ დავიარე ჭიუხი, არა სტოებდი ხელებს. ზეც შავი ნისლი ჩამოწვა, ნიავი მოსცა ძლიერი. ხევებით შემომღმოოდა, როგორაც მგელი მშია. თვალწინ გზას ვეღარ ვირჩევდი, კლდეზე გადვარგნას ვულამობდი. ხამათ ვარ, გეზი არ ვიცი, ამით ძლიერად წვალობთ. ბევრგან დავაფრთხე ნადირი, ცხადად ფეხის ხმა მესმოდა. ან როცა გადაფრენილის ჯიხვის რქა კლდეებს ესმოდა. ის იყო გულის საკლავი, თვალით ვერაფერს ვხედავდი. სროლას ან მოკვლას ვინ იტყვის, წინ სვლას ვეღარ ვბედავდი. უცნობი ახლოს მივიდა, შორი ახლოს ამდგომარე. გამარჯვებაო, მისსახ. ნუ შივი, ნუ ხარ მწყრომარე. შენს გადიმარჯოს, მობილო, ხოცო ნადირი ფხტომარე. აი ნადირი, რა შივი? თუ გინდა ეხლავ გავიყოთ, როგორც ამხანაგ თორად. ჩიჩქიც არ მინდა მემეტი, გავინაწილოთ სწორად. ამაღამ ჩემთან წამოდი, სახლი არ მიდგა შორად. სადაური ხარ ზმობილო? სახელიც მითხარ შენი. ნუ სუ ხარ, საზრდო შენთვისაც დღეს უფალს გაუჩენი. წილი გდებია შენაც, ამ ჩემგან მოკლულს ჩიხვსი. რად გიქვს? არ გეხუმრები, არც გეფერები პირში.
მას თუ ესასი არ არის, რაც შემეფეთი ამ დროს. შარცხვეს შემს თავად ვინც შენა ნაწილი დაგიკარგოს. რა ქვია? სახელი მითხარ. ხევსურის ჩახარი ევით. ნუ ამ ქვია ძმისაო. გადმოხვეწილი ჭიებით. იცრუა ზვია და ორმა, თვისის სახელი დამალა. რაქნას, მის სახელს იცნობენ, ქისტებს ბევრ სისხლი ავალა. ბევრს ქისტს მოაჭრა მარჯვენა, უდოროდ საფლავში ჩალალა. შენი სახელიც მასწავლე, ჩემი ხომ გითხარ მართლა და. ჯოღოლამ ქვია ძმობილო, ალხასთა ისე გვარადა. არ მოგვიხდება ერთურჩი სიტყვა ვიუბნოთ მცდარადა. სახლი აქ ჯარებას მიდგა, ქავიდა ციხე კარად. ამაღამ ჩემთან წამოდი, მე გაგიწვები თავად. თუ კარგად არ დაგიხვდები, არც დაგიხვდები ავად. ხვალ თვითონ იცით მობილო, საითაც გინდა იარე. ზოგს მე გიამბობ ჩემს დარცსა, ზოგიც შენ გამიზიარე. საც არ მიხნავს მობილო, იქ მკო ეს სადაურია. ხელი მოგიჭრავ ჯიხვისთვის, ფეხებით ჩატყაულია. გესტუმრო, უარს არ გეტყვი, გიშველი ჯიხვის ზიდვასა. წილს კი არ მოგთხო, ვიცოდე, თავს არ ვაგადრებ იმას. შამოატყავეს ნადირი, წავიდნენ ჯარეგაშია. ბევრი იუბნეს ამბავი, ერთურც გაეცნენ გზაში. მივიდნენ, კოშკები დაჩნდა, აქა-იქ ყეფენ ძაღლები. კარებში იცქირებიან ცნობის მოყვარე ბალღები. დაეტყო ცხადად კლდის მსგავსად სიპით ნაგები სახლები. აი ეს ჩემი ოჯახი, ჩემი ციხე და სახლი. მობრძანე, როგორც ძმა ძმასთან, ნათლი მამასთან ნათლი. ცოლს დაუძახა ჯოღოლამ. გამოიხედე კარშია, ეტყობა თავმოწონება მასპინძელს საუბარში. სდგანან დერეფანს უცდიან, ცეცხლი ქრთებოდა ყველთზე და ჩონგურს უკრავდა დროული კაცი რა მუჭდა გვერდზე და დამხერდა გმირობისას, მამა პაპათა ცდისას. როგორ არბებდნენ ფშავხევს ურთ, სისხლს არ არჩენდნენ ძმისას. ყველგან მადლობას წირავენ მარჯვენას კაის ყმისას. გამოჩნდა ქალი ლამაზი, შავის ტანსაცმლით მოსილი. როგორც ალყა ტანა და ვარსკვლავი ციდა მოცლილი. აი სტუმარი მოგვარე, ღვთისწყალობაა ჩვენზე და როგორც დაგხვდები დიაცო, ეხლა კიდია შენზე და. სტუმარო, მოხვედ მშვიდობით. შენდაც მშვიდობა, გაცოცხლოს თავის ქმრითა და წილობით. სტუმარს აბჯარი წაუღო, მიიპატიჟეს შინაო. ქალი მისდევდა უკანა, ჯოყოლა მიდის წინაო. თან მისდევს ვიადაური, ძმობილი გაიჩინა. კაცი რომს ჩანდა სახლშია, ჭაღარ შერთული ხნიერი. წამოდგა ისიც ფეხზე და როგორც კლდის ვეფხვი ძლიერ. სტუმრად მოსული უცნობი სტუმარს პატივს სცემს სხვისას. ფეხზე ადგომა წესია, წესს ვერ დაარღვევს მთისას. მაგრამ როს ნახა უცნობი, ფერი დაეთო მგლისაო. ადვილად აიცნობოდა, რასაც ფიქრობდა ისაო. არ ეჭაშნიკა დროულ ქისტს, დანახვა უცხოს ყმისაო. გულისცემს ბრაზმორეული, სახეც არ მალავს ამასა. ხანჯრისკე ხელი მიუდის, ჩუმად სინჯავდა დანასა, მაგრამ სტუმარი სხვის სახლში ვერ გაშლის ხათაბალას. ადგა და ჩუმად გავიდა, თითზე იკმინა მწარე და სამჯერ ჩაეკრა გულს ხელი, როცა გავიდა გარეთ. წავიდა. კარიკარ დადის, ენასა ლესავ შხამითა. ქისტებო, ჩვენი მოსისხლე შემოგვეპარა ღამითა. შანს რომ ჯოყოლა ვერ იცნობს, არ უნახია თვალითა. ეგ ჩვენი ამომგდებელი, ჩვენი მრბეველი ძალითა. გაუმაცხარი მუდამჟავს ჩვენი სისხლით და ძვალითა. დღეს ჩვენს ხელთ არის, ვეცადოთ ვაგემოთ გემომწარია. მაგათ მოკლული ამ ზაფხულს ყვავს,
უპატრონო მკვდარია. სთქვით თუ არ ვამბობ სიმართლეს, თუ ჩემი სიტყვა მცდარია. გაიგოს ჩვენმა დუშმანმაც, არ გვაქვს უჯიშო გვარია. მიტვირს ჟოყოლას ჭყვისაგან, მტერს რაც გაუღო კარია. ვისა მასპინძლობს ჭკვათხელი, ცნობაზე რად არ არია. ცხვირი და მუნდავადინოთ, ზვია და უცაც მარია. თუ არა დიაც დაუტყოთ, ჩვენი ხმალი და ფარი. ახელდნენ ქისტის შვილები, ყველამ შაიბა ხმალია, აღელუნდა მთელი სოფელი, ბალხი, კაცი და ქალია, უნდა შასწირონ თავის მკვდარს, ზვია და ურისთავია. უნდა მტრის საფლავზე დაკლან, როგორაც წესი არია. გაგზავნეს ერთი მსვერავი, თან აბარებენ ჩუმადა, მივიდეს ჯოღოლასთანა, მეზობლურათა, ძმურათა, სოფლის განზრახვა, არ რაგზით მას არ ჩაუგდოს ყურადა. ივახშმოს, იმუსაიფოს, გაიგოს სტუმრის ლოგინი, ღამე დაესხნენ შაკონონ, არ უნდესთ ბევრი ლოდინი. მივიდა მოყურიადე ლაქარდიანის სენითა, სახელს ულოცავს ჯოყოლას, ლაღობს არ არის წყენითა, ხალვათობს, ამბობს ამბებსა, ენას საკვესებს კვესითა. ვინ იცის, გული სავსი აქვს გველის შხამით და გესლით. ივახშმის, თვისი სტუმარი მასპინძელს მოსწონს გულით. კარგი ვაჟკაცი ეტყობა, ფიცულობს თავის რჯულით. ეს ერთი ცნობა ხვალ ძმობა, ერთად შევთვისდეთ სულით. მიიპატიჟა საძილეთ, დაუთმოთ ვისი ლაჭანი. არაო, სტუმარი ეტყვის, არ მინდა ლეიბ საბანი, მე დერეფანში დავსვები, შინძილს არც კი ვარ ჩეული. ასრულდა მისი წადილი, გულიდან ამოწეული. მოყურიადეს ეს უნდა, ამად არ საქმოწვეული, წავიდა გახარებული, შეატყობინა ყველასა. მამლის საჯდომი თუ ვიცის, მეტი რა უნდა მელას. რა ამბავი ის, ხმალი მინდა და ხანჯარი, სახუმრო საქმე არა, თავზე დაგვესხავთ რისჯარი. ნამდვილ აკლებას ვიპირობს, ღალატობს შენი სტუმარი. ძმობით და მეგობრობითა შემოგვაპარა ლაშქარი. სულ დაიცადე, მოვსწრუდე. ჩვენი ქისტები არიან. რისთვის მოვიდნენ ამ დროსა? რას ფჩობენ, ვის რას წადიან? ყური დააუგდე კარგადა, კაცისა მესმის ხრიალი. რამ ქისე ხმაურობა, რას საზარელი გრიალი? ჩემ სტუმარს აკვლენ სწორედა, უდგას ხანჯრების პრიალი. უყურე უნამუშოთა ჩემს ოჯახს, როგორ ქელავენ, ჩაიგდეს ჩემი კაცობა, ფეხქვეშ ტყლაპივით სთელავენ. გავიგო აბაწავიდე, რაზე რისთვისა ხელავენ. ეს თქვა ჯოყოლამ, წამოდგა ხელხანჯრიანი, წამიდა, გააღო სახლის კარები, შეუპოვარად გავიდა. რა შადით? შემოუძახა, ვის სტუმარს ბოჭავ ტოპით? რაც წეხ საუფლო ჩვენ წესსა, თავსლად რაც მას ხავთ კობიტა. ჩემ ჟულცა ფიცავ, სისხს დაუღრი, განანეთ ბრიყულს ქცევასა. განანებ, თუმცა ძმანი ხართ ჩემის კაცობის თელვასა. რას ამბობ შტერო, რას ამბობ, რად არ მოდიხარ ცნებასა? მოსისხლეს ტომრის გულისთვის, ძუძუს ვინ მოშრის დედასა? შენ და შენ სტუმარს ორივეს ერთად გადგისვით ბეკითო. თემს რაც წადია, მას იზავს თავის თემობის წესით. თელის ქისტები სამომგდე, სტუმრად რა დათხავ სახლში? ზვია დაურის სახელი ბავშვმაც კი იცის მთაში. ეს იყო მუდამ ჭკვათხელო ჩვენის გაჟლეტის სტაშია. გლურად რომ გვეტევებოდა, რომ გვიჯდებოდა გზაში. ჯოყოლა ცოტა შეფიქრდა, პირს სინანული წაესო, თითქოს ნატყურცნი ის არიზეთ გულის კოვზე დაესო. თვით ამან მოკლა შენი ძმა არყიანებში თოფითა. ჩვენ ვიცნობთ მაგის სახესა, გადალესულსა ცოფითა. გახლავარ ძვია დაური, ჩამოკიოდა გორით. სულ კარგად ვიცით ცხადა და თვალს ვადევნებდით შორით.
ავსო, ჩავხევ სურეთი, აქით, წასხმული ზროხით. უკან გაუდგა ლაშქარსა, ფეხმარტი, ლეგის ჩოხით. თავსრათ იმულტლა, ბეჩაო, გაუმაცხარი სხორით. გული როგორ არ გერევა, მაგასთან ჯდომა ყოფნით. ეგ მართალია, იქნება, რა უნდა მითხრათ მაგით? მით ცვერ მიაბავთ ჩემს გულსა, თქვენს გულის თქმასთან ძაფით. დღეს სტუმარია ეგ ჩემი, თუნდ ზღვა ემართო სიცხლისა. მითაც მე ვერ ვუღალატებ, ფიცავ ღმერთს, ქმნილი იმისა. მე გთხოვ გაუშვა მუსაო, ნუსტანჯა უდიერად. როცა გასცდება ჩემს ოჯახს, იქ მოებხარი თავადა. ვის გაუყიდავ სტუმარი, ქისტეც სათქმულა ამბადა. რა დავაშავე ისეთი, რომ მომიხედით კარადა. თვის რჟული დაგვიწყებიათ, მიტომ იქცევით სტარად. ჩემს ოჯახს პასუხს რით აძლევთ? სახში ხართ განაშარად? ვაი თქვენ ქისტის შვილებო, მომდგარნო ჩემს კაცს ჯარად. უიარაღო საწვალებთ, გული რასაქრწნობს თავად. შენად სამათა შაკონავთ, თემის პირს რომ სტეხ დავხედო. ჩვენის ნარჩევის დარღვევა შენ როგორ უნდა გაფეთო? აჰყებდი ქოფაკივითა, აბდაუბდაო შტერადა. ამ გიაურის გულისთვის ძმებსაც ეპყრობი მტერადა. არი ცირობ შენი საქმეც დღეითგან წავაცერადა. რაო? ქოფაკო? შენ ამბობ? ახლა ძაღლათაც გამხადე? იცრო ხანჩალი, მუსასა გულში უმარჯვავ ადამდე. უყურე, თვით ძაღს უყურე, გამითამამდა სადამდე. ჩემის კაცობის დამქსევნო ლანძღვასაც მემართლებით, ა? ალახსავ ფიცავ, გაგმუსრავთ, მანამ ამკაფავთ ხმლებით, ა? გრისხავდეთ საქვეყნის მადლი უსამართლობას შვებით. რაკნა უღმერთომ, რაკნაო, გაგიჟდა ჭკვაზე მცდარია, ჯოყოლას თავზე დაეცა მთელი ქისტების ჯარია, ხელი შაუკრეს, არ მისცეს, ნება ეხმარა ხმალია. ხელფეხ შაკრული დერეფანს დააგდეს, როგორც კუდარი. წყევლა ხალხისა ჭიქა, ნაფურთხი წვიმის ცვარი. წამოიყვანეს დაჭრილი ზვიადაურიც სტანია. რას ამბობს ზვიადაური? სახე რა დააქვს მტკნარია? ბოღმა მიტომ კლავს ვაჟკაცსა, რომ ხელთან რა აქვს ხმალია? ჯამი გდეთ ხელში ძაღლებო, კარგი დაგიდგათ დარია. ამას ამბობდა დინჯა და სხვად არას მოუბარია. მიჰყავდათ სასაფლაოზე, სადაც ქისტების მკვდარია. უნდა თავის მკვდარ შესწირონ, რომ იქ უსიდოს წყალი. მსახურად ყავდეს მორჩილად და გაუბანდოს ჯღანი. სოფლისა გაღმა გორია, დამწვარი ქვიშიანი. ბევრი წევს იქა ვაშკაცი, გულლომი ჯიშიანია. ძირს მისდგამს ბექი მდუმარე, ნაღვარი თიხიანია. ხმალ ხანჯრის თოფის მხმარეთი, არას წკერს გული მაგარი. იმათ შამს მიწაუენო, სასტიკი გაუმაცხარ. მაში ეშლება ყველასა ადამიანის სიერი. ვერ გვიხსნის სიკვდილის ბჭყალით, ძალა ვერც სიტყვა ცბიერ. ბუნების ცოდვა ესა, მუდამ საწყინო ჩემი. ავსა და კარგსა ყველას კლავს, არავინ გადურჩენია. ყველამ გზავრთათვის ინთქმევა, როცა იღუპის გემია. მზეჯერ არამოსულიყო, ნამსჯერ ბალახზე ეძინა. არ დაებერა ნიავსა, დაბლა არ ჩამოებინა. ურიცხვი კაცი და ქალი ჭალაზე შამოებინა. მოჰყავდა ზვიადაური, ხელშეკონილი გროვასა. ყველას უხარეს მის მოკლა, ან ვინ დაიწყებს გლოასა. სიკვდილი ყველას გვაშინებს, სხვას თუ კოლენ ცქერაკ წადიელ. კაცნი ვერ გრძნობენ ბევრჯელა, როგორ დიდს ცოდვას ჩადიან. რამდენი აბსული ვიცი, წარფშეუხრელად დადიან, თავის მტანჯველის შემოსვრა
ანკი ვის არა სადე. აი საფლავიც კისტისა, ხალხი მოერთვა გარსაო, მოლა მოხვება ლოცვასა იხსენებს თავის მკვდარსაო. ნუ იტანჯები დარვაო, ნუ შეიწუხებ თავსაო. მოვსდექით შენი მოწმენი, შენი სამარის კარსაო. მსხვერპსაც აქ წირავთ, იხარე, არ გაჭმევთ მტრისა ჩავსაო. ძაღლიყოს თქვენი მკვდრისა და ვაჟკაცი იღებს ხმასაო. ბეწვიშლის ბრაზმორეული, როგორაც ვეფხით მასაო, საკირის ცეცხლი ედება სამსხვერპლოს გულის თქმასაო. რა მოსდრექს წარვ დაღლუბლისა, ქეთ ჩაჟანგებულს მთასაო, აქცევენ ზვია და ურსა, ყელში აბჯენენ ხმასაო, და რამსა ჩაეწირები ყველა დასახის მასაო. ძაღლიყოს თქვენის მკვდრისა და უპასუხებდა ხალხსაო. არ იტრიკება ვაჟკაცი, არ შეიხრიდა წარფსაო, გაოცნე ქისტის შვილები, ხალხი დგებოდა ყახსაო, ლამის რომ არ შაეწიროს, ერთი უყურე ძახსაო, ყვირიან თანაც ნელ-ნელა, ყელში ურჭობე ხმასაო, ძაღლიყოს ყელში აპობდა, მანამ მოშრიდნენ თავსაო, უცქირეთ, ერთი უცქირეთ, არ ახამხამებს თვალსაო. სიცოცხლე ქრება, სისხლიდის, ზვიედაური კვდებოდა. გული ვერ მოკლა მტრის ხელმა, გული ქულად ვერ რჩებოდა. და ამ სურათის მნახველი ერთი დიეცი კვდებოდა. ცრემლებს მალავდა ლამაზი, ხალხზე უკანა დგებოდა. მიშველებასა ლამობდა, ნუ კლავთ ეძახის გულიო, ფიქრობდა ბრაზმორეული, ნეტავი მომცა ცულიო, ნეტავი ნებას მაძლებდეს, დედა კაცობის რჯულიო, რომეკ ვაცოცხლო, სხვას ყველას გავაფრთხობინო სულიო. ნეტავი იმას ვინაცა მაგის მკლავზე დაწვებოდა, ვისიცა მკერდიაც კრული მაგის გულმკერდსა ცვდებოდა. ნეტავი იმას ოდესმე ქმრის ტრფობა გაუჩდებოდა. ქისტები გაწყრნენ, იტკიცეს, ვერ აუსრულდა წადილი, ვერ გაუკეთეს თავის მკვდარს მის შესაფერი სადილი, დაკლულმა დაკლა მათ გული და გაუცრუა კადილი. შეურაცხყოფილ თუნდოდათ ერთად გაეძროთ ხანჯრები და გაეკეთათ მკვდრის გვამზე სისხლით ნაღები ფანჯრები, მაგრამ ვერ პეტვენ სხვენიანთ. ცოდვა ყველა ფიქრობდა, ხალხის გული და გონება სასინანულოდ მიქროდ. სთქვეს, როცა სახლში გაბრუნდნენ, თავ-თავქვე ჩამოდიოდნენ. ხომ მაგას არ მოუკლავდით, ტრებს ავს რომ არ ჩადიოდნენ. კარგი ვაჟკაცი ყოფილა, ყველა ალახსა ფიცავდა, იმიტომ ვეფხვებ გვებრძოდა, თავის მიწაწყალს იცავდ. მაგრამ მტერს მტრულად მოექე, თვითონ უფალმა ბრძანაო, ის ჯობს რაც მალე ვეცდებით, გულში ჩაურჭოთ დანაო. წავიდნენ, ზვიადაური ზეზე გაწირეს ტიალად, თუნდა ძაღლებმა ათრიონ, ფრინველთა ჯიჯგნონ ზიარად, არ შაეწირა ეგდოსო, ეგეც ეყოფა ზიანად. ამას იძახდნენ ქისტები თავმოწონებით ხმიანად, ამ ხმასვე იმეორებდნენ ბნელი ხევები მთიანად. ჩამოდგა საღამოს ჟამი, თიდამ ზისხივი ჩამოხდა, სიბნელე მოიპარება, სინათლეს სული ამოხდა. დადგნენ, სულ დადგნენ ზისხივნი, აღარ ელავდა ქვიშაო, აღარ სადას ჩანს გამქრალა თეთრი თმა შავის მთისაო. ნაღულით ნაკარგი, ნაქსოვი სახე იმ სალის კლდისაო, რომ მუდამ გლოვიარეა ცრემლი ანკარას თისაო. სიკვდილსა გლოვა უხდება, მკვდარს ძმას ტირილი თისაო. ტყესა ხარირმის ნაფრენი, ზოგ დროს კომუილი მგლისაო. ვაჟკაცსა ომში სიკვდილი,
ხელში ნატეხი ხმლისაო, ომს ლხინი გამარჯვებულთა და დამარცხება ტრისაო. ზვია და ურსა გლოობდა, შფოთვა და ბორგვნა წყლისაო, ნიავად ჩამონადენი ოხრა მაღალის მთისაო, ცრემლი ნისლების ჯარისა ნაბრძანები ეხვთისაო, და წყაროს პირზე დიაცი ტურფა ლამას იქისტისა, შუბლზე და მკერდზე წყალს ისხამს დროდადრო გული მისდისა, ბევრი იტირა ჩუმადა, თუმცა დროდადრო კრთებოდა, ზვიადაურის სიკვდილი თვალებში ელანდებოდა, სტიროდა, მაგრამ ტირილი არ იყო, ეხათრებოდა, ერთ მხრივ ხათრი აქვს დემისა, მეორით ღმერთი აშინებს, ქისტეთის მტრისა მოზარეს, თავს რისხვას გადმოადინებს. ეს ფიქრი გონებისა, გული თავისაც შვრებოდა, კაცის კაცურად სიკვდილი გულიდამ არ აქრებოდა, ქალის გულს იგი სურათი შიგ გაეყარა ისრადა, იმან დაადვა ლამასა დაკლულის გლოვაკ ისრადა, სიბნელეს უცდის, მივიდეს ღამით იტიროს მკვდარიო, იმას აღარა ფიქრობდა ჯოყოლა როგორ არიო, ვის ცოლი ვის ქმარსა სტირის, რა შადის ჭკვაზე მცდარიო, იქნება კლავენ ჯოყოლას, სახლსაც შაუხსნეს კარიო. წამოდგა, იხედებოდა, როგორც დამთხარი ნადირი, ხედნებ ხედნებით ამოვლო ხევის კლდიანი ნაპირი, წყვდიაჩი საზარლად ისმის წყალთ ანაძრახის საყვირი, ამოვლო კრძალვით საფლავთან მკვდარსა მუხლმოყრით დაეხრდნო, ქვითინებს გულა მოსკუნითა ცრემლსა სიპიქვა დაედნო, აიხსნა დანა, მიჰმართა ზვიადაურსა იმითა, აჭრა ნიშნად, სახსოვრად, სამი ბალანი პირით. ჩიქილის ტოტში შეხვია, ბროლის თითებით თლილით. ეს რა ხმა ესმის? თქან თგარი, ღურებს გაუდის ჟივილი, საფლავებიდან მოესმის მკვდრების წხრომა და ჩივილი, თითქოს ბალღებიც ატირდნენ, გაუდის წარეთ წივილი, საერთო წყრომის ხმა ისმის, საერთო გულის ტკივილი, რას შვება უნდა მუსოვო, გამწარებულნი ჩიოდნენ, მაღალი ღმერთი გრისხავდეს, სამარით შემოკიოდნენ, აჩქარებული ღრუბლები ცისპირზე გადმოდიოდნენ, გაიქცა, მირბის, იხედავს, მკვდარნი მისდევე სწორია, შინით სად გაგვეხვეწები, აქით თუ გაგვეშორია. ხმაისმის დანადევნები, მისვე იძახის გორია, გარშემო დაყუდებული, განა ერთი და ორია, უნამუსოვო მისძახნა, ტან დაწყებილნი დეკანი, ბალახნი, ქვანი, ქვიშანი, იმ არემარეს მდებარნი, აგერ საფლავით ამოდგა, მისი მკვდარი ძმა ებარი, თავის ტოლებში უსწორო, ქისტეთს განთქმული მხედარი, თან მიჰკიოდა თავის დას სიტყვა პირს მოზდის მჭეხარი, ვაჰ დაო, დაო, რა მიყავ, რისხვარა დამეც მედგარი, მეორე საფლავში ჩამდევ ერთ სამარეში მდებარი, მაგით მიმტკიცებ დობასა, შენი ქალობა ეგარი. ბილიკზე მოსუსულებდა სასაფლაოსკენ მყეფარი, სად მიხვალ, სადა წყეულო, საითკენ მიეჩქარები, ვინ გაჭმევს კაის ხმის ლეშსა, ძაღლო დაგიდგა თვალები, შენ საჯიჯგნადაც გამხდარა ზვიადაურის ძვალები, სთქვა ეს აღაზამ და ქვებსა ესროდა ხშირა ხშირადა, მირბის და მისდევს შმაგადა კლდიანის ხევის პირადა, ხმა ისევ ესმის მკვდრებისა, მას ბანს აძლევენ მთანიცა, სამდურავს ეუბნებიან აღაზას გიშრის თმანიცა, მოუახლოვდა თავის სახლს სინათლე მოშანს იქითა, უნდა იცახოს მიშველეთ ხმა მიაწდინოს შიგითა, მაგრამ ვერ ამბობს ვერაფერს, ოფლი წყლად მოსდის შუბლზე და მივიდა სულ შეხუთული და გადაიქცა ზღურბლზე და გერის პირს იჯდა ჯოღოლა, მუხლი გადეგდო მუხლზე და ვაჰმეო, ეს კი იძახა, სიტყვა გაუშრა ენაზე,
ქმარმა მოხვია ცოლს ხელი და მიათრია კერაზე. რა დაგემართა დიეცო? სხვა სადარდელი მაკლია ახლა შენ მეკვნა მოზარე. რა დაგემართა? რა არის მითხარ გახსენი ბაგეო? ხომ არ ვინ მოიცადინა გადაეგორე მკლავწელ? მითხარ. არ გაჭმევ იმის ჯორს, ვანანებ ემავწამზეო. ჩემის ნამუსი შემღალავს მალე მოვიყვან ჭყვაზეო, როგორც ვანანე მუსასა მიხდომა სხვისა კარზეო. პასუხსელოდა ძოლისგან, დაჩერებოდა თავზეო და თანაც ხანჯარს ბღუჭავდა ხელი ეკიდა დარზეო. ქალი ვერაფერს ამბობდა, გამტკნარებოდა საღეო. თავს დასტრიალებს ჯოყოლა, ელის რას ეტყვის ცოლია, შუაღამის დროს აღაზამ თანთან მოიცა გონიე. უთხრა ჯოყოლას: რას ამბობ? თავი რად დაიღონი? რად მოიგონებ იმას, რაიც არ მოსაგონია? სულ ტყუილია კაცის არსად მინახავს ჭაჭაპი. ვინ გამიბედავს მაგასა? რათ მინდა ლეჩაკ კაბანი? სასაფლაოდან დაბრუნდი, შენ ცხენს ვეძებდი ხევებში. ცხენის მაგივრად ბეტკრული შიგ შევერიე დევებში, დამიხვდა შავ ნაბდიანი უზარმაზარი სტანისა. ჯერაც თვალებში მიელავს სიმხრალე იმის კანისა, დიტყურა კბილებ ღაჯუნა უმსგავსო ფერად შავისა. ხელები გამომიწვადა, დიდი ხელები თავისა, მთის ოდნად სჩანდა მის თავზე მოშაფრო ქუდი ტყავისა. თან მითხრა: ჩემთან წამოდი, ჩემთან იცხოვრე ქალაო, ბევრი მაქვს ოქრო და ვერცხლი, არაფერს დაგიმალავ. მე გამოვიქე, შევშინდი, დევიც მომდევდა ღრიალით, მთელი ქვეყანა იძუროდა იმის ფეხებს ქვეშ გრიალით. მზარანდა ეს ხმას, მთაბარიც, წაღმა უკღომა ტრიალით, ძლივს მოახციე და გამცნე ჩემი ვაება ხრიალით. ჯოყოლა ეტყვის: დევს გარდა სხვა რამ საქმეა კიდევა? ჩემს სხვას არ ჯერა ნათქვამი ჩემი ფიქრები ირევა. ნამტირალევი რა დაღარ? ღაწვებზე ცრემლი გდენია. ჩქარას თქვი, სწორად მითხარი, თორემ ვერ მომითმენია. სადარდო საგულისხმორამ გრძნობა გულს გადაქფენია. ჩემს თვალებს ვერ დაემალვის იმ გრძნობის ნაკვალევია. არ შეიძლება არ დაჭდეს ნაცვამი და ნალევია. რა დაგიმალო ჯოყოლა? ან რაც შემრისხავ თქმისად? ეტყოდა ცული და ნაზი, თრთოლა მიეცა ხმისად. ცრემლები შემიწირია იმ შენის მეგობრისად. ძლიერ შემბრალდა ბეჩავი, რომ უცხოეთში გვდებოდა. არც ნათესავი, არც მოძმე, რომ ვინცმე შეფრალებოდა, მაგრამ როს კლავდნენ ხანჯრითა, ოდნავაც არ აკრთებოდა. იქნებ შენს გცოდე ღმერთსაცა, მაგრამ ვიტირე რა ვქნა? მაგისთვის როგორ შეგრისხავ, ტყუილს ჯობს სიმართლის თქმა. იტირე, მადლი გიქნია, მე რა გამგევარ მაგის? დიაც მუდამაც უხდება გლოვა ვაჟკაცის კარგის. მეორე დილა საღაზამ ძროხა გარეკა მთისაკე, ჩამოდიოდნენ ფრინველები, იზიდებოდნენ მკვდრისაკე. აღაზაც მიიპარება სასაფლაოს თავს კლდისაკე, იქიდან აფრთხობს ყორნებსა, სვავთა მხარ მოფარფაშეთა, ორბებსა გაუმაცხრებსა, მკვდრის ლეშზე მოყაშყაშეთა. ხელს სამუშავებს და მალავს, თვალებს მზებრ მოკაშკაშეთა, კლდიდამ გადისვრის კენჭებსა და თან წინდას ქსოვს ვითომა. ოსტატობს ხალხმა ვერ შეძლოს იმის ფიქრების მიხდომა. ვისოს მოვიდა ამბავი, ვით ნაკუხარი მეხადა. მოუკლავ ძვია დაური ცით ჩამოსული სვეტათა, ფშავ ხევსურეთის ფარხმალი გამოსადეგი მეტადა. შავი სამბისა გამგონეთ ზარი გამართეს დედათა. ვისოს ტირო და ბებერი მოსთქვა მსქვითინებს მწარედა. ბეტკრული რად ვარ ცოცხალი, მეც მიწას მიმაბარეთა. კლავნი მაჩვენეთ შვილისა, მოიტათ ჩამაბარეთა. ჩემის შვილისა მარჯვენით გულს მიწა მომაყარეთა.
ვაჰმე რა დავარ ცოცხალი, რისთვის ხავს თესა ვარეთა. მკვდარნო რა დარმეც ადრევე, თქვენთან არ დამიბარეთა. როგორ ვიგონო თავის ძე, ურჯულო სარე მარეთა. ვაჟკაცს გაიგეს ამბავი, გასაგონარი ჭირითა, ერთმანეს გადაეძრახნენ, ბოღმით შემკული სპირითა, რად გიკვირთ, როცა ჩვენს მფარველს ცხარის ცრემლითა ვსტირითა. გამოიტანეს შუბები, დუმით ნაპოხის ცხვირითა, ფარხმალით მოკაზმულები ჯარს ამზადებენ დიდითა. ეს ხომ ახალი არ არის სისხლმა იდინო სპირითა. იძახის აპარეკაი, საგძალი გინდა თკვირისა, ქუძზე კაც უნდა წავიდეს, ბაბურაული ხვირისა, აღელვებულთა ბორგვნა ხმარ გეგონოთ თკვირისა. კარში გამოდი ჯოყოლა, წყნარად ნუსევხარ კერასა, რამდენი ხალხი მოერთღა იმ ჩვენის მთების წვერასა, ჩვენთან მოდიან სტუმრადა, ჩვენ გვიპირობენ წვევასა, შეგვანანებენ დედათა, შვილთა აყვნების რწევასა. საქონელს ერეკებიან, რეულობაა როგორი, ავსო ჯარმა გახედე, ჯარეგის თავი სამგორი, დამთხვალთა, მენახირეთა კლდეები მოსდებს ნაგორი, წადი უშველე თავისებს ტრის დასახვედრად მირბიან, შენც ისე წადი ჯოყოლავ, როგორაც სხვანი მიდიან. გაუყვე რას ამბობ ჭკვათხელო, არ გამივლევენ ახლოს, მარტო კამ უნდა ვიომო თელმა ჯარეგამ ნახოს, ვინ ერთგულია, ვინ არა ქვეყანამ დაინახოს, ქისტებს ორგული მგონი ვარ გამდგარი თავის მრჯულზე და ფიქრობენ ვით ჯოყოლამ თავი გახკიდა ფულზე და ქისტეთის მოღალატე ვარ ხელაღებული სულზე და მოაქვთ და ცოცხალს მადებენ საფლავის ქვასა გულზე და ამას ამბობდა ჯოყოლა თან აბჯარს ისხამს თანზე და წელზე შაიბა ფრანგული თოფი გადიკდო მხარზე და ქისტს არ მაუდის ჯიშა და მუზარადის დგმა თავზე და მარტო კა მიდის ცალს მხარეს თავდადებულიც დაზედა, ტრის დასახვედრად სხვანიცა შამოეფინნენ დაზედა. ჩამოდის ხევსურთა ჯარი, დროშა მოჰქონდა წინასა, მიმართეს სასაფლაოსა, მდუმარეს ქისტთა ბინასა, მოძებნონ თავისი მკვდარი, მოკრიბონ გმირის ძვალები, ზვიადაურის მტანჯველთა ძირში მოსთხარონ თვალები. დაუხვდათ ქისტის ჯარიცა, ხევხევის პირას მალული, შამოესროლეს თოფები, მაჟრები შემოსალტული, გზას არ უთმობენ ხევსურთა, ბიჭები ამოსხარტული. ორივე მხრიდან თოფებსა ზედ დაკიჟინით ისურიან, ორსავე საქმე აწუხებს ორნივე მედგრად იბრწვიან. ბლომად დალია ტყვიერმა, სისხლი მოძოვა ქუჩია, მაინც არ გატყმენ ქისტები, ზდგანანვით ციხე ბურჯია, ბაბურაულმა ხევსურთა ხმალ და ხმალ ჩასულა ურჩია, მივიდა საქმე ხმალზე და ფარმა გზამისა საკაფი, საძევარია ხევსურთა ძვირი განძი და ალაფი. ფარო ნუ ტყუვნობ გორდასა, შენახარ მაგის ჯალაფი, თავქვე მორბინალ ხევსურთა წინკლდე დაუხვდათ წარაფი. კლდიდან გადუხდა უეცრად ქისტი ხმალ მოღერებითა, აკვირვებს ქისტის ლაშქარსა ტრის ჯარის მოგერებითა, ზოგს მოტყუება ეგონა, ამფობდნენ მოჩვენებითა, ეგ ვინ უხდება ხევსურთა, ჩვენი მხარია ვინ არი, ეგ უნდა ჯოყოლა იყოს, სწორედ ნამდვილად ის არის, სთქვა ერთმა, სხვანიც დასთანხმდნენ, გაოცებულნი უცხერენ, როგორ არ უფრთხის გროვასა, თუმცა ხმალ ხანჯრებს უღერენ, მოკლეს კიდეცა, იქცევა, მკერც ხანჯრის წვერით უწერენ. ქისტ გაუხარდათ, დიახაც მოკლან თუ მოკლეს ახია, ეხლაც მასხარა თავიგდო, წინათხომ ბევრჯერ აკვრი, სოფლისა გადრა ინდომა, ჩვენ კი ტალახში გაკვრია, მარტო კამ ტრის ჯარს დაუხდა, სწორედ დავლათით დაკვრია. ხევსურთ ჯოყოლა გაწირეს, მკვდარი კლდის თავსა კეტამზე, თვითონ დაესხნენ ქისტებსა, ჩამოეფინნენ ფერდაზე,
გახდა ხმალ ხანჯრის ტრიალი, დაკრული მიდის მკერდამდე, ფარხმალის ჩხერა წკრიალი, ცას ადიოდა ღმერთამდე, გაიქცა ქისტის ლაშქარი, კოშკებს მიმართა გრიალით, უკან მისდევენ ხევსურნი, თავზე ჩაჩქნების პრიალით, მოკრიბეს სასაფლაოზე, ზვია და ძოლები ტრიალით, ზოგი სად ეგდო ზოგი საათ, ფრინველთ ნაჯიჩქნი პრიალით, მოკრიბეს ძოლები ხურჩინში და გამობრუდნენ შინათვე. ასრულეს გულის წადილი დანაპირები წინათვე. გამოირეკეს წყვარძროხა, გადმოავლინეს მთანია, ამოიყარეს მტრის ჯავრი, სადარდო რაღა არია, უცხოეც მაინც არ დარჩათ, შინ მოაქვთ თავის მკვდარია, ფშავ ხევსურეთის იმედი, ქავციხე რკინის კარია, მოძმენი დაიტირებენ, თავის მკვდარს, თავის წესზე და მიაბარებენ სამარეს, მამა პაპათა გვერდზე და ძვირად ღირს დანა დინარი თავისის ცრემლი მკერდზე და უცხოს კაცის მოზარევ ხევსურთ მოგიკლეს ქმარია წადი იტიღი აღასავ სამარეს მიაბარია თავს დახრანტალებს ყორანი წვერულას უცრის ქარია შენს მტერსა ისეთი ყოფნა რო ჩემი ყოფნა მწარი აღარვინ მივლის ახმას არვინ მიჭირა მხარია იქვე დამარხე კლდის თავზე საფლავიც გავუთხარია სუ ყველამ ზურგი მაქცია ყველაყა განზე მდგარი სასაფლაოც კი შემიკრეს რო დამემარხა ცხედა ჯო ყველამ გვიღალატაო მაგის ადგილი ეგარი საცა მარტო გაომობდა ჩვენთვისა ჩირქის მცხებარი თემის პირისა გამტეხი ორგული დაუდეგარი ცეცხლი მწვავს ზმაო ცეცხლი მწვავს უალო მოუდებარი გულს მიკლავს გონებას მირევს ფიქრები გაუგებარი ცოლის ტიროდა ჯოყოლას ცრემს სასხურებდა ხშირად არჩვი ყელ გადაგდებული, თმახშირი, თვარე პირა და ეკერებოდა გულმკერდზე ქმარს მარგალიტის ღილად. ღამეა ბნელი, დელქმა, დგანდგარებს არე მარეო, ღმერთო, მოხედე ტანჯულ, უშველე შაიწყალე კარგი კარგია მაინცა ბეჩავი შაიყვარე დანჯულთა ლოცვა მუდარა გულს ვარდად დაიყარეო თუ არ უშველი საწხლების სულები მიიბარეო გეყო მაგდენი მუქარა ღრუბელო გადიყავე მდინარე მოჰკუხს მრისხანებს ზედას ქდებოდა ლოდებს, დღესაც ისევე ბოროტობს, არ იცის რისთვის გოდებს, არ ეშინიან ტანჯვისა, იმან არ იცის სიკვდილი, ერთი რამ იცის მხოლოდა, ცრემლის ღრა, მაღლა ყვირილი, მუდამ ჟამს უცინარობა, მარტო ტირილი, ტირილი, ქარის ცემს, დაბლა ხევებით, ჩამოკიჟინებს მთებით, ქალის დგას მდინარეს დასგერს კლდეზე გაშლილის თმებით სხივ მიხდილს ვარსკვლავს მაგონებს მკრთალად მთრთოლარის ხბებით არ იღებს ხმას შემკრთალი ქრთის რომ დასგერის მდინარეს რა საზარლად ახმაურობს როგორ საზარლად მდინარებს ლაშ დაღრენილი სასტიკი შავი ხეობა მწვინვარებს თავს მოიკლავო, აბა თუ ერთმა ურჩივს მაინც. დახუჭა ქალმა თვალები, მსრაფლად მორევში ჩაიქცა. რაღათვის ცოცხო, რიღასთვის, ამას ფიქრობდა ქალი. ქისტეთში ჩემი ერთგული, კენჭიც კი არსად არია. ორთავ შევცოდეთ ქისტებსა, მათ შამიჩვენეს ქმარია. მე უფრო
დიდი ცოტვა მაქვს უცხოსთვის ცრემლი ხვარი. წაიღო წალმა აღასა ლამსა და ქვიშას შაჰარი. იმ კლდისთავს საცა ჯოღოლა მოკლეს ხევსურთა ბრძოლაში. ღამ-ღამ ხედავენ სურათსა ზვავისგან ნაგალს გორაში. კლდისთავს წადგება ჯოღოლა, სასაფლაოსკე იძახებს. ზვია დაურო, ძმობილო, რად არ მაჩვენებ შენ სახეს. სასაფლაო და მწამოვა აჩრდილი ფარხმალიანი, გულზე უწვია დაკრებით მკლავები სამკლავიანი. მივა და მიესალმება თავის ძმობილს ამ დუმარეთ. იქვე აღასაც ამოდის სახე მოწყენით, მწუხარეთ ერთება ცეცხლი მათ გვერდით, მკრთალათა ბჟუდავს მთაზე. იმათ მასპინძლობს აღაზა, ჯიხვის მწვაც უწვავს ზალზე და ვაჟკაცობისას ამბობენ ერთურთის დანდობისასა, სტუმარ მასპინძლის წესზე და ცნობის და დაძმობისასა. როცა მათ ხედავს ერთა და კაცი ვერ ძღება ცქერით, მაგრამ გაჩნდება ჯანღირამ კურუმად შავი სფერითა, დაეფარება სანახავს წერამ წერლის წერითა, ზედ აწევს ჯადოსავითა, არ დაიმტურევა კვერითა, ვერც შეულოცავს მლოცავი, არც აიხდება ხელით. მხოლოდ დინარის ხმა ისმის, დაბლა მიქანავს ხველითა და უფსკრულს დასცქერს პირიმზე მოღერებულის ხელი.